კახეთში სეტყვამ გურჯაანის თელავის დასიღნაღის რაიონები დააზარალა. სტიქია განსაკუთრებით ძლიერი იყო გურჯაანში. სოფელ ბაკურციხეში სეტყვის საფარი 10 სანტიმეტრს აღემატებოდა. მდინარე ალაზანმა კალაპოტი ისე ვიცრალა და სოფელ ვაზისუბანში 3 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთი გაანადგურა. ზარალ სპეციალური კომისია დაადგენს. ჯერ წვიმა წამოვიდა, წვიმა იყო, ჩეკაქუხილი იყო, ძალიან დიდი ელავდა. ხოდო მერე მოყვა სეტყვა. მთელი 10 წუთის განმავლობაში მოდიოდა სეტყვა. ნიაღურები მოდიოდა. სეტყვა იყო ძლიერი. აი კაკლისის ხო სეტყვაში სროდა და სავალ ნაწილზე იყო სეტყვა. მანქანებს აზიანებდა და მანქანები აქეთ-იქით მიდიოდა რომ შეფარებოდა რამეს. თითოლობის გამო ისევ შეზღუდულია მოძრაობა მცხეთა სტეფანწმინდა ლარსის მონაკვეთზე. გუდაური კობის მიმართულებით ნახევრად მისამბელიანი ავტოტრანსპორტის და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა აკრძალულია. სხვა სახის ტრანსპორტის გადაადგილება კი მხოლოდ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვებით არის შესაძლებელი. ამ დროისათვის გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. უამინდობის მიუხედავად თბილისი ბაკურციხე ლაგოდეხი აზერბაიჯანის საზღვრის საავტომობილო გზა გახსნილია. ამ ეტაპზე რჩება შეზღუდვა მხოლოდ და მხოლოდ გუდაური ცხეთა სტეფანწმინდა ლარსის საავტომობილო გზის გუდაური კობის მონაკვეთზე, სადაც აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევრად მისაბმელიანი და 30 ადგილზე მეტი ავტოტრანსპორტის მოძრაობა. დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა დასაშვებია მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით. 2-3 წამყვანი ხიდის ავტოტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია. თბილისი ბაკურციხე ლაგოდეხის საავტომობილო გზაზე დღეს უკვე ყველანაირი შეზღუდვები მოხსნილია. ალაზნის დონემ დაიკლო და ყველა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია.